თანასწორი უნდა იყოს ყველა ადამიანი, რაღაცა არ შეიძლება ეთნიკური ან რელიგიური ჯგუფი აიღო და მონიშნო საფრთხედ. Სულხან ბორძიკაშვილი პანკისის ხეობიდან. Გამოვყოფდი მართველობის რაღაცა წლებს. Პირველი პერიოდი დადებითად ასე თუ ისე, ანუ დადებითად დავახასიათებდი, იმიტომ რომ იყო მაშინ ნიშნები ამის, ბავშვო დამოკიდებულება, გათვალისწინება, ჩვენი როგორ გითხრათ, აღქმა, აღიარება, თუნდაც ბანკის ხეობაში აი ამდენ მაგალითს მოვიყვან, იყო აქტივობები. Машин, თუნდაც რადგან ჩვენ ინტეგრაციის საკითხზე გვაქვს საუბარი, მაშინ იყო რამდენიმე დღესასწაული გამოჩნდა, ღონისძიებები, დაუშვათ ბანკისობა იყო თუ სხვა ღონისძიებები ტარდებოდა და რაღაც პერიოდის განმავლობაში ჩვენ ანუ ბანკისელებს გქონდა რაღაცა მახსოვს ვადა, როდესაც გაწევის ვადა დასრულდა, ანუ აყვანის სამხედრო სამსახურში, ეს ბანკისელებისთვის, რადგან ვერ მოასწრეს ან რაღაცა სთხოვეს აქაურებმა, რომ რაღაცა იქნებ, აი ახლა გავეცანით კარგად ინფორმაციას, იქნებ გქონდეს ანუ მოგცეთ შესაძლებლობა და გაახანგრძლივეს რამდენიმე კვირით ეს მიღება. Машин მახსოვს თინახიდაშელი იყო მინისტრი და გაკვირვებულები ვიყავით იმ ცვლილებებით იმ პერიოდში, როდესაც საუბრობდნენ თუნდაც შეხვედრებზე, ბავშვათ რამადანის თვე, როდესაც იქნებოდა, ასე ვთქვათ, ჯარში იყო რაღაც მუსლიმებისთვის რაღაც დაშვებები, ასევე იყო სალოცავი ადგილების გამოყოფა მუსლიმებისთვის. ამ პერიოდში გრძნობდი, რომ დიახ, ნუ უკვე ჩემი სახელმწიფო, ჩემ სახელმწიფოში, ჩემი რელიგიით, ჩემი ანუ ენით, კულტურით, ყველანაირად სახელმწიფოს ნაწილი ვარ და აღვიქვამენ როგორც დანარჩენი მოქალაქეები, ხო? იყო ეს გრძნობა. ძალიან ბევრ რაღაცაში მოხდა ბევრი ცვლილება, როდესაც მთლიანად ამათ ხელში აღმოჩნდა მთავრობა. იყო შემდეგ მუსლიმების დაჩაგვის ფაქტები, ძალიან ბევრი ზოგადად მსგავსი ფაქტები შეიძლება მოხდეს, რაღაცამ შეიძლება თქვას, მაგრამ მთავარი ის კი არ არის, რომ შეიძლება სადღაცა რაღაცა მოხდეს ან მოხდა, გასაგებია. შემდეგ რეაგირება რა არის ამასთან დაკავშირებით. ყველაზე დიდი რეზონანსული кейსი თავიდანვე ის იყო თემირლანის кейსი. დაცინვა იყო. დაცინვა არა კონკრეტულად თემირლანის დაცინვა, ან მისი ოჯახის დაცინვა იყო მთელი საზოგადოების. პირველ რიგში ჩვენი პანკისელების და შემდეგ უკვე ზოგადად ქართული, ასე ვთქვათ, მოსახლეობის დაცინვა, როდესაც ძალიან აშკარად გამოდიოდნენ ძალიან მაღალი თანამდებობის პირები და ცდილობდნენ ხალხის მოტყუებას, შეცდომაში შეყვანას იმის გამო, რომ მათ რაიმე სახის პასუხისგებლობა არ აეღოთ ხალხის და ბიჭის მკვლელობაში. შემდეგი მაგალითია, ასევე ხედავთ, ასე ვთქვათ, მილებს ჰესის თემა. აბსოლუტურად ყველა მცდელობა, ყველა თხოვნა, ყველა ადგილობრივის აზრი იყო, ასე ვთქვათ, იგნორირებული. შესაბამისად დადგა შედეგი, როდესაც აქვე ახლოს მოგვიწია ფიზიკურად დაგვეცვა ეს, ასე ვთქვათ, ჩვენი უფლებები. ყველა საზოგადოებაში ეს თუნდაც ინტეგრაციის პროცესი უნდა დაიწყოს თანასწორ უფლებიანობით სხვადასხვა, ასე ვთქვათ, სფეროებში. ინტეგრაციაზე როგორ შეიძლება ვისაუბრო მე ბანკისელმა, როდესაც მე საზღვარგარეთ დავშვა ტურისტლად, სადმე მივდივარ, საათობით მიწევს ლოდინი საზღვარზე. როდესაც იგივე დავშვათ ჩემი თანამოქალაქე ეთნიკურად ქართველი თავისუფლად მოძრაობს, ხო? კონტროლის აბსოლუტური ანუ მექანიზმები ხელს ჩაგდებული აქვს სუს. და კიდე სუსის გარდა მე ვერ ხედავ მთავრობას. ძალიან ბევრჯერ მისაუბრია, რომ ბანკის ხეობაში მოაშორეთ, დაუშვათ
მარტო სუსის მართველობა, სუს ყველა ქვეყანაში თავისი საქმე აქვს, აქაც, რა თქმა უნდა, უნდა არსებობდნენ ეს ადამიანები, რომ ქვეყნის უსაფრთხოება უზრუნველყონ, მაგრამ ქვეყნის უსაფრთხოების უზრუნველყოფა მე არ გამიგია თავად, ასე ვთქვათ, კონკრეტულად რომელიმე ეთნიკური ჯგუფის მხრიდან. Ეს ჩემს გავგებარია. ასეთი ხედვა აქვთ. Da, ეს ხედვა არის ბოლო პერიოდში განსაკუთრებით ძალიან მსგავსია რუსეთის ხელისუფლების ხედვასთან, კონკრეტულად იმ ეთნიკური ჯგუფების რუსეთის ფედერაციაში, ჩეჩნების, ინგუშების და დაღესტნელების მიმართ. აქ ჩვენ დაახლოებით ასეთ მდგომარეობაში ვართ. Და ის ადამიანები, რომლებიც საქართველოში მოდიან, თუნდაც აქ მოძრაობენ, ამ ეთნიკური ჯგუფების წარმომადგენლები, საზღვარ შეგიძლიათ ინტერნეტში მოიძიოთ ინფორმაცია. Რუსები თავისუფლად მოძრაობენ. თქვენ თავადაც ნახავდით აქვე მაგას. ოკუპაციის შესახებ კანონი დარღვეული აქვთ ადამიანებს, ამას ღიად აცხადებენ. Აქვე მაგას საქართველოს ტერიტორიის მთლიანობას არ აღიარებენ და ისინი ჩვეულებრივად მოძრაობენ საქართველოში და იქ ვიღაცა ნაზრანელი, ინგუში ან გროზნოელი ჩეჩენი, რომელიც ცხოვრება შეიძლება იმ გროზნოსაც ვერ გაცდა ან ნაზრანს, საქართველოს საზღვრიდან აბრუნებენ მიზეზის ახსნის გარეშე.